გამარჯობა ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს, რომელსაც დღეს ვუძღვები ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი მიხაილ კალუგინი აცხადებს, რუსეთი საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზებისკენ სერიოზულად არის მიმართული. იმ პირობით, რომ რუსეთის წინააღმდეგ თამაშებში ხურდა ფული არ გახდება, გულისხმობს საქართველოს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის, უпростоრედ სამინისტროს წარმომადგენლის განცხადებას შალვა პაპუაშვილი გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე, რომელმაც თქვა: რა თქმა უნდა, ჩვენ ნორმალიზების მომხრე ვართ. ამის წინაპირობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარებაა. შეგახსენებთ, ეს განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე? ეს იქნება დღეს ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვა, ვინაიდან ბოლო დროს აქტუალური გახდა ეს თემა, გადავწყვიტეთ ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს ვკითხოთ აზრი ამასთან დაკავშირებით. სტუდიის ტელეფონის ნომერია 557 88 55 88. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე? ვიმეორებ ინტერაქტივის შეკითხვას და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის ბოლო ახალ განცხადება შეგახსენებთ, რომელიც ამბობს, რომ რუსეთი მზადაა და დაინტერესებულია საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზებით. შალვა პაპუაშვილი, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე კი ერთგვარ წინაპირობად მიიჩნევს იმას, რომ ჯერ სოხუმი და ცხინვალი უნდა დაუბრუნდეს საქართველოს და შემდეგ შეიძლება დიალოგი დაახლოებით ეს აზრი იყო გაჟღერებული პაპუაშვილის მხრიდან. რა თემებზე უნდა გაიმართოს პირველ რიგში საუბარი რუსეთის ხელისუფლებასთან, ესეც ერთ-ერთი ქვეკითხვა იქნება, უნდა იყოს თუ არა მოწინავე სოხუმისა და ცხინვალის საკითხი საუბრისას და აქვს თუ არა აზრი ასეთ რიტორიკას, რაც დღემდე გააჩნია საქართველოს ხელისუფლებას, რომ ჯერ დაგვიბრუნეთ სოხუმი და ცხინვალი და შემდეგ ვილაპარაკოთ. თუ დაგვიბრუნეს სოხუმიც და ცხინვალით, შემდეგ ბევრი სალაპარაკო თემა გვექნება. ესეც განვიხილოთ დღევანდელ გადაცემაში. მყავს თუ არა დღესდღეობით ქვეყანაში დიპლომატები, რომლებსაც შეუძლიათ წარმატებას მიაღწიონ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე და აქაც ნომერ პირველი ტერიტორიული მთლიანობის თემაა, რა თქმა უნდა. დიპლომატების საქმიანობას როგორ აფასებთ? ესეც ქვეკითხვის სახით უნდა დავსვათ, რა თქმა უნდა და აქვე შეგახსენებთ თურქმენეთის მშვიდობისა და ნდობის ფორუმს, რომელიც 11 დეკემბერს გაიმართა, სადაც ირაკლი კობახიძეც იმყოფებოდა და ერთ სივრცეში კობახიძის და პუტინის დანახვას რაღაც აჟიოტაჟი მოხდა საქართველოში. იცით თქვენ, რომ მე ძალიან კრიტიკულად ვარ განწყობილი საქართველოს ხელისუფლების მიმართ, მაგრამ ამ შემთხვევაში ვერ დავეთანხმები იმ ჯგუფებს, იმ პიროვნებებს, ვინც კობახიძეს აკრიტიკებდა პუტინთან ერთ სივრცეში მოხვედრის გამო. სწორედ მოწინააღმდეგე, სწორედ მტერს უნდა ესაუბრო და მასთან იპოვო გარკვეული საერთო რომ შენი ინტერესები დაიცვა და გაატარო, ეს იყო და არის ჩემი პოზიცია ყოველთვის. მოწინააღმდეგესთან საუბარი საჭიროა და ამას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნები აკეთებენ. აზერბაიჯანის და სომხეთის მაგალითიც თვალსაჩინოა, არაერთხელ შეხვდნენ ამ ქვეყნის ლიდერები. ბევრია ასეთი მაგალითი მოკლედ. ზარია უკვე პირველი მაყურებელი თუ რადიო მსმენელი გვიკავშირდება. გისმენთ? მოგესალმებით, ილია. მოგესალმებით, გამარჯობა. ეს არაფია. რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა აუცილებელია, ეს ჩვენ ყველამ ვიცით. და მე მგონი დაბიანებული არის ცოტა. ხო და რომ წავიდა ეს მიიღო ჩართული კობახიძე, ხო? თუ პაპუაშვილი და ეუბნება რუსეთის მთავრობასო, ჯერ ტერიტორიები დაგვიბრუნეო და მერეო აღვადგენთ ურთიერთობასო, შემამოწყონებულო, შენთვისონ რა გააკეთე იმისათვის, რომ ეს ტერიტორიები დაგებრუნებინა. აწარმო ეს ან სამარჩაბლოში, ან აფხაზეთში, აფხაზებთან სამხრეთ ოსეთში დიალოგი ამ ხალხთან. და მე პირადად შევწვი და ისე რა მიქრეს, საერთოდ არ გინდა თქვენთან ურთიერთობა. ვინცანაც კარგად ამარტო იმათთან გინდაო. აქედან გამომდინარე, არ უნდა მოსთხოვონ, რომ დააგვიბრუნეს ტერიტორიები. ერთი ვიინებონ, ჩავიდნენ, აღადგინონ
კარაქტერი დიპლომატიური ურთიერთობა და მე რა ყველაფერი დალაგდება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს არისთვის 557 88 55 88. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე? ეს არის დღეს ჩვენი თემა და საკითხი აქტუალური კიდევ ერთხელ გახდა მას შემდეგ, რაც დღეს გავრცელდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ რუსეთი საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზებისკენ სერიოზულად არის მიმართული, იმ პირობით, რომ რუსეთის წინააღმდეგ თამაშებში ხურდაფული არ გახდებაო. შალვა პაპუაშვილი კი ამბობს, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ნორმალიზების მომხრე ვართ. ამ წინაპირობას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, აღიარება უნდა ერთვოდეს წინო მიიჩნევს პარლამენტის თავმჯდომარე. ზარის ავტორმა სოხუმზე ილაპარაკა და ცხინვალზე მართლაც პრობლემურია აქ მდგომარეობა. სოხუმში საზოგადოების უდიდეს ნაწილს არ სურს ქართველთან ერთად ცხოვრება. ძალიან მტრული გახდა განწყობები განსაკუთრებით ბოლო წლებში, რაც ახალი თაობა გაიზარდა, ახალმა თაობამ იმ პროპაგანდაში იცხოვრა სკოლებში, უნივერსიტეტებში თუ ქუჩაშიც კი ეუბნებოდნენ, რომ ქართველი მტერია და ძალიან ცუდი განწყობებია. დღეს რომ რუსეთმა გითხრას, რომ აი მე გავიწევი, მაინც პრობლემის წინაშე ვდგავართ ჩვენ და მუშაობა საჭიროა და ამ მუშაობას ვერ ვხედავთ, მე მგონი, როგორც ქალბატონი ამბობს, მას ვეთანხმები. ზარია ეთერში გისმენთ? დიახ, მოგესალმებით. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე? კი ბატონო, დავეთანხმებით ვისაც მაგას ჩვენი მოხალხეები კარგია, უნდა აღდგეს ურთიერთობები, მაგრამ უბრალოდ ისეთი ამბობენ, რომ გათარიან, მაგრამ არც უნდა და არც გათარიან და არც დაიწყეს საუბარი ჩვენთან. იმიტომ რომ წასაღები წაიღეს და უკვე არაფერი არ აინტერესებდა. ეხლა ის ზღაპარი რომ ვაიმე ეს უნდა დავიბრუნოთ და დავიბრუნებენ მე ესენი რაღაცები ბოდებში არიან. აუცი სიცულელია, რას დაგიბრუნებთ? ოქერის ლაბორატორიის დაგიბრუნებთ. რაც ისულელ აფხაზეთი არის სამუდამოდ დაკარგული, იმ ყველამ შევიდროთ და დავიტოვოთ. აი ეს ბოლო დაკარგული ტერიტორიები მიშამრო დაკარგა. აი ზემოთ კოდორი და ახალგორი ბოლოს 2008 წელს. აი ეგ შეიძლება დაბრუნდეს კარგი იმით, რაფია ნორმალური მიმოსვლის და აი აღებ მიცემებით, ანუ ვაჭრობით, პოლიტიკური ვაჭრობა ეს სიტყვი საუბარი არ არის. ეს შეულებრივი უნდა პოლიტიკური ვაჭრობა გაივართოს აი მაგ თემაზე, რომ იმ აფხაზეთი აღარ დაბრუნდება ეს ყველა მის. და მალე დრომოა და პატარ-პატარა ქვეყნებმა ხო აღიარეს იქ ნაურუ მაურიებმა და უკვე სერიოზული სახელმწიფოებით აღიარეს. ასე რომ დასაკარგი დრო არ გვაქვს, მადლობას არისთვის, ბევრი მუშაობა, ბევრი მოქმედებაა საჭირო. დილა უნდა იწყებოდეს და დღე უნდა მთავრდებოდეს აფხაზეთის თემაზე საუბრით პარლამენტშიც, მთავრობაშიც, გამოსავალზე ფიქრით, დიპლომატების აღზრდით ან მცოდნე დიპლომატების უფრო მეტად და კარგად გამოყენებით, რომ ვიმუშაოთ მთელს მსოფლიოსთან, მათ შორის რუსეთთან, სოხუმთან და ცხინვალთანაც უნდა მუშაობდეთ და პროპაგანდისტვის გარკვეულ ფინანსებს ხარჯავდეთ, რასაც ვერ ვხედავთ ხომ ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ რაიმე შედეგიანი კეთდება. სამწუხაროდ ვამბობ ამას გულის ტკივილით. მორიგი ზარია, გისმენთ? ალო. გამარჯობა. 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 დიახ, გისმენთ? ალო. ეთერში ხართ, ისაუბრეთ, დიახ. კი. ჯო მე მიკვირს კაცო ეს ხალხი სად იყვნენ, სად იცხოვრენ, სად ასეთ twin გამორეცხილები როგორ არიან კაცო? ვისე ამბობ ამას? ყველა რომ არწივის თვალით გიყურებს საკეთიკით ხალხი, ვისი მეტით არიან კაცო, ვინ არიან ესეთი კაცო? ხალხს ნერვები დააწყვეტეს კაცო, რა უნდათ რომ ვერ გავიგე რა. რუსეთს ვებუტება, რას ებუტება? თვითონ ჩამოვა და ჩაგიტებ ჯიბეში აფხაზეთსა, არ უნდა ჩახვიდეთ დაელაპარაკო. ეს ვინ არიან კაცო, რა ხალხი არის ეს? გასაგებია, დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. აი აზერბაიჯანის მაგალითი ძალიან საინტერესოა, როდესაც ბატონმა ალიევმა შეძლო საკუთარი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ეს გააკეთა მან პირველ რიგში დიპლომატიური მუშაობით რუსეთთან. შემდეგ, რა თქმა უნდა, სამხედრო კუთხით ქვეყნის გაძლიერება თან ერთოდა ამ ვითარებას ყოველ მხრივ გონივრულად იმუშავა ალიევმა და თავის ქვეყნისთვის სასარგებლო რამ გააკეთა. ჩვენ თუ გვაქვს ასეთი მოქნილი დიპლომატია,
ჩვენი ქვეყნის ინტერესების დასაცავად, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. იმ ფონზე, როდესაც რუსეთის მხრიდან ისმის განცხადებები, ეს სულ ახალი განცხადებაა და ამიტომ შემოვიტანეთ ეს თემა ინტერაქტივში, რომ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა თქვა, რომ დაინტერესებული ვართ და მიმართული ვართ იმისკენ, რომ საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზება მოხდესო. ხოლო ჩვენი ქვეყნის პასუხი ასეთი იყო, რომ ჯერ დაგვიბრუნეთ ტერიტორიები და შემდეგ ვილაპარაკოთ და ეს მე არასერიოზულად მიმაჩნია. რა თქმა უნდა გამიხარდებოდა თუ დაგვიბრუნებენ სოხუმს და ცხინვალს, მაგრამ სერიოზული არ არის ასეთი ლაპარაკი უბრალოდ. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ და ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ეს ტერიტორიები დაგვიბრუნდეს. თავისით არაფერი არ მოხდება ლაპარაკის მუშაობის გარეშე. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა თილია, უნდა მაჩალოთ 3 წუთი. მოკლედ ბრძანეთ, ხო? ნაშრომები მყავდა, გიგოჩი ყვარს აფხაზეთის. პირველ რიგში დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა, ეს არის საერთოდ ბოლო ეტაპი. აი ყველაფერი რო გადაწყვეტილია, მერე ხდება აღდგენა. პირველ რიგში, მეორე რიგში, რა თქმა უნდა ელაპარაკონ ყველას, მათ შორის წერცაც. მე მაგალითად ქართული მხრიდან კი არ დავიწყებდი ლაპარაკს, შევთავაზებდი რუსებს. იმ რიშაც, ანუ ისინი არიან წამყვან როლში, ისინი გადაწყვეტენ აფხაზებისაცაც და ჩვენ თავის ბედსაც. ამიტომ შევეკითხებოდი, რომ თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ ხედავთ? პირველ რიგში, საერთოდ ეს ტერმინი, რომ სოხუმის დაბრუნება, საერთოდ არასწორად მიმაჩნია, არც დიპლომატიურად, არც პოლიტიკურად და არც ხალხურად. არაფერი არ ბრუნდება, ხალხი უნდა დაბრუნდეს პირიქით. ჩვენი ლტოლვილები უნდა დაბრუნდნენ. შემდეგი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელსაც ძალიან კატეგორიულად დავსვამდი, როგორ იქნება უზრუნველყოფილი ამ დაბრუნებული ხალხის უსაფრთხოება. შემდეგი საკითხი იქნებოდა ალბათ რუსეთი უკეთეს შემთხვევაში, აი იდეალურ შემთხვევაში შემოთავაზებს ამათ კონფედერაციას. ეს არის დასაფიქრებელი. არ არის ცუდი ვარიანტი, რომ ფედერაცია ვეღარ და აღარ შეიქმნება. აი დაბრუნებას რაც შეეხება, კოდორი, ახალგორი და გალი დამიბრუნონ. აი რასაც დაბრუნება ქვია, თორე ჩვენი პოლვილები რო იქ უნდა წავიდნენ და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, დაბრუნებული პოლვილების სანაცვლოდ ხომ არ მოიდომებენ რუსები 200, 300, 400,000 რუსის ჩამოსახლებას. კიდევ ერთხელ ვამბობ, დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა, ეს არის ბოლო ეტაპი, როცა ელჩებიც კი იციან, ვინ უნდა იყოს. და თქვათ ადგილობრივი პრემიერები და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ქალბატონო. მადლობა, ძალიან ბევრს საყვედურობენ ხოლმე. რომ რთულია ამ გადაცემაში დაკავშირება, მუდმივად ვცდილობთ და ვერ გამოვდივართო, გვეუბნებიან და ამიტომ შევეცდები მეც გთხოვთ თქვენ შეეცადეთ, რომ მოკლედ ვისაუბროთ. სოხუმში და ცხინვალში გაიზარდა თაობა ბოლო 30 წლის განმავლობაში, ვისაც ქართველის სულს და ჩვენ როგორი თაობა გავიზარდეთ ამ 30 წელიწადში. საერთოდ დავიწყებულია თითქმის ტერიტორიული მთლიანობის თემა და წინ არის წამოწეული მაგალითად ევროპა, რატომაც არა, ევროპასთანაც უნდა გქონდეს ურთიერთობები, მაგრამ ჯერ სოხუმი და ცხინვალია. ზარია, გისმენთ? გამარჯობა, მოგესალმებით. მე მაგალითად გაბაკვირვა აბადაბიანების დიალოგი, რომ აი ჩვენ ვეღარასოდეს ვერ დავბრუნდებით აფხაზეთი უკვე დაკარგულია. ცხინვალი უკვე დაკარგა, ნიშნავს ეს ვერ გამიხილის რატოს ეს რა ნიშნავს ხარა ვერ ხვდები ეხლები ეს რომ აი დაკარგულია და ახალგორი მაინც დაგვიბრუნდონ. აი გალი მაინც დაგვიბრუნდა. ესა თუ დაელაპარაკები რუსეთს, საერთოდ არაფერს არ დაგიბრუნდეს შენ ერთი. აი და რატო შემოაქვს ეს ნიხილისვი მე არ მესურს. მე საქართველოს თავრობის პოზიციას მე მაგალითად ვეთანხმები. იმიტომ რომ რუსეთს დღეს ჩვენთან არაფერი არ აქვს დასაკარგი, რაც უდოდა მიიღო და არაფერ დათმობაზე არ წამოვა დღეს არაფერ დათმობაზე არ წამოვა რუსეთი.
ამიტომ რუსეთმა ჯერ ისა ულა წაიღოს უკან ის დამოუკიდებელ რესპუბლიკებათაც ხო ის აფხაზეთი და ცხინვალისებიო დიახ აი აქედან უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები თუნდაც იმ ნეიტრალიტეტზე და თუნდაც იმ მიუხედავობაზე ჩვენ თუ ასე უნდა დაველაპარაკოთ დღეს რუსეთს აბა მიხარი ეკონომიკაზე აი ასე უნდა დაველაპარაკოთ ჯერ უნდა სხვათა შორის ეკონომიკური კუთხით ძალიან ბევრი წარმატება გვაქვსო მიხაილ კალუგინმა ესეც თქვა. რუსეთი თავს იგიჟებს რომ მე არ წავიღებ უკან ამ დამოუკიდებელ რესპუბლიკების ცნობა და ამ ცხინვალსა და სოფ აი რაზე დაველაპარაკოთ მიხარი რა უთხრათ ამბობს რომ არაო მადლობა აი შევედით დიალოგში რაზე დაველაპარაკოთ დიდი მადლობა გავიგეთ თქვენი სათქმელი უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე რაც დღეს კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის ამ განცხადების შემდეგ რომელიც ამბობს რომ რუსეთის ფედერაცია საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზებისკენ სერიოზულად არის მიმართული რასაც ქართული ოფიციალური პირები პასუხობენ რომ რა თქმა უნდა ჩვენც ნორმალიზების მომხრე ვართ მაგრამ ამის წინაპირობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარებაა ობიექტივი გისმენთ ეთერში ხართ დიახ მოგესალმებით ვილოილია გისმენთ ესე იგი რა თქმა მინდა დიახ ვინც უნდა ელაპარაკებოდი რუსეთს იმ ხალხს არ უნდა კარი მიხურული აქვს რუსეთისთვის და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ და ერთი რამე დაიმახსოვრეთ ყველამ მე არ ვარ არც იურისტი, არც ეკონომისტი, არც პოლიტიკოსი უბრალოდ იგივე საქართველოს მოქალაქეა ფიზიკური მოქალაქე ჩემ ქვეყანა რომ მიყვარს სამთერი დიახ და ისიც რაც გეტყვი დიახ მართალი ბრძანა იმ ქალბატონმა რუსეთს რაც აინტერესებდა მიღებული აქვს იგი ჩვენ იმას ვეფეროთ უნდა ჩვენ ის უნდა მასთან ურთიერთობაში თბილად უნდა ვიყოთ არასოდეს თავი ქართველ კაცს არ უგზნია მონას რუსეთთან ურთიერთობის დროს მაგრამ ამერიკამ და დასავლეთმა რომ დირექტივები მისცა ჩვენ თავრობას ინდა ჩვენ წინანდელ თავრობას გენდა მერმინდელ ეს საგარეო ურთიერთობა ჩვენმა მთავრობა დასავლეთთან მაღალი სურდა იყვანა ხოდა ბოლოს და ბოლოს მთელი დირექტივები მოხდა რომ უკვე გაუსაზღვის იყო ასეთი რუსეთს არ უკადრებია მადლობა დიდი ზარისთვის მადლობა რა არ უკადრებია რუსეთს ბოლოს და ბოლოს ხუმი და ცხინვალი ჩვენ დაკარგული გვაქვს დროებით და კარგით რა ნუ ვიქნებით ასეთი უსამართლოებიც ძალიან დიდი პრობლემაა დედა სამშობლოს მოსწყვიტეს ორი რეგიონი ამაზე დიდი პრობლემა რა უნდა იყოს ჩვენ სამართლიანი პრეტენზიები გვაქვს რუსეთის მიმართ მოდით ეს სიმართლე ვთქვათ და გამოსავალზე ვიფიქროთ არა ის რომ ერთმანეთი მოვატყუოთ დღევანდელ დიპლომატიაზე რას ფიქრობთ ქართული ოცნებისა ვერც დასავლეთთან არის ენა გამოძებნილი პარტნიორობა ურთიერთობა ყველასთან გვინდა ვერც ქვეყნის გამთლიანებაზე რუსეთთან მიდის რაიმე ნაბიჯების გადადგმა ერთადერთი კარგად ვართ არაბულ ქვეყნებთან და ახლა ჩვენს მიწებს არაბებს ჩუქნით გამოდის ეს პრაქტიკულად ბყიდით გნებავთ ეს სიტყვა გამოვიყენოთ მორიგი ზარია რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობის თემაზე გამარჯობა კარგი ტელევიზორს დაუწიეთ ხოთ და ხელახლა ტელევიზორს გამოუწეთ და ხელახლა თქვენ შემოგილეთ საუბარი ცირესალ გილოზად ბარბაროს დიახ მეც გილოცავ მეც გილოცავ შემოგილეთ ეხლა მე უსვენ ხვალ არის ბარბაროს მაგრამ უყურეთ როგორი სიტუაცია არის თქვენ შემოგილეთ მაგარი არ ხართ მაგრამ ხალხი ზოგი ისეთი შემოდის მაგ მე პირადად რუსეთის სიტუაცია არ გაზრდილი და რუსეთის გამო არაფერი არ გამოვა რა ეხლა გინდა ესე ვთქვათ გინდა ისე ვთქვათ თქვენ შემოგილეთ ჩემი თავი მაგარი არ ხართ თქვენ შემოგილეთ ჩემი თავი თქვენ თვითონაც ვიცი კარგია თქვენი სიტუაცია რაცა რომ ჩასული ხართ ყველაფერი თქვენ შემოგილეთ ჩემი თვითონ მაგრამ არის ისე
ხალხმა არ უნდა აუზოგი რუსეთის გარეშე არაფერი არ გამოვა. დიდი მადლობა. გასაგებია თქვენი სათქმელი 5-5-7-88-55-88 რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე, რაზეც დღეს აქცენტი გააკეთა რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა და თქვა, რომ ურთიერთობების ნორმალიზებისკენ სერიოზულად ვართ მიმართულიო. ოღონდ თუკი ჩვენს წინააღმდეგ თამაშებში ხურდაფული არ გახდება საქართველოს ეს ცოტა უხერხული და ესეთ მძიმე სიტყვებიც დაამატეს დიპლომატიურ ენაზე ძალიან ცუდად ჟღერს და მეთანხმებით არადიპლომატიურზეც არასასიამოვნო მოსასმენია მაგრამ დიპლომატიურზე ძალიან მწვავე ენად ითვლება ამის პასუხად ჩვენი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა რომ ჩვენც მზად ვართ ნორმალიზების თვისო, მაგრამ ამის წინაპირობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა უნდა იყოს, აღიარება უფრო სწორად ეს სიტყვა, უფრო ზუსტი ციტირებისთვის. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. მე ჩემი აზრით მოქალაქეებს მივაწოდოთ ჩვენს შემოსაყვარელო ადამიანებს. კი ბატონო, გისმენთ. თუ თქვენი ორი არქი მაქვს ჩართული, თქვენი და საპატრიარქოსი, მეც მე არ უსმენ. დიდი მადლობა ამ დობის. პირველ რიგში მინდა ხალხს მიმართო. დიახ. თუ რამე გადაგვაჩეს სახნო, ეს არის წმენა ღვთისადმი და იესო ქრისტესადმი. ვერც რუსეთი გახდება ჩვენი გადამრჩენი და ვერც სხვა არა, მაგრამ რა დავამატებ ამას? პირველი რაც ქრისტე მოგვიწოდა, გიყვარდეს მტერი შენი. ამიტომ ლაპარაკი მოგვიწევს ყველასთან, მათ შორის რუსეთთანაც. კეთილი. სიკურად რომ ჩვენ მათთან საუბარში ჩვენი ინტერესი გატარდეს და თანდათანობით ჩვენი ინტერესები დაკმაყოფილდეს. აი ამისთვის გჭირდება ის დიპლომატია, რომელსაც თქვენ ახსენებთ ეთერში. დიახ. და მე აბსოლუტურად გეთანხმებით ვსწრებ. დიდი მადლობა. ძლიერი დიპლომატები უნდა ჰყავდეს ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს. ჰყავს ასეთები, მცოდნეებიც ჰყავს, განათლებულებიც, გამოცდილებიც. არიან ისინი გამოყენებული ქვეყნის ინტერესებისთვის ბრძოლის საქმეში თუ არა? არ ვიცი, ეს კითხვაც დავამატოთ, მოდით, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ დიპლომატების და დიპლომატიის მეშვეობით უნდა გადავწყვიტოთ ძალიან მძიმე პრობლემები, რაც უკავშირდება პირველ რიგში ტერიტორიული მთლიანობის საქმეს. ზარია ეთერში, გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? არ არის სამწუხაროდ კავშირი 557 88-55-88 ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ვსაუბრობთ ძალზედ მნიშვნელოვან საკითხზე დამეთანხმებით. კვლავ ზარია, გისმენთ? მოგესალმებით, ბატონო ილია. მოგესალმებით, გამარჯობა. ბატონო ილია, მე როგორც ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე ძალიან მოხარული ვიქნები, რომ საქართველოს და რუსეთს შორის დაახტეს დიპლომატიური ურთიერთობა და იყოს ძალიან კარგი იყოს ერთმანეთთან გაითიშა ტელევიზორიდან. მეზობლობა უნდა იყოს ამის თქმა გნებავთ. ისმის გადაცემაში ისმის. ბატონო ილია. დიახ. აი ციტრი თქვა მინდა. ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობა არ აქვს რუსეთთან და რუსეთის რამდენიმე ქალაქში არის ქართული სკოლები, სადაც სწავლობენ ქართულად. ვლადიკავკაზში. რამდენი მილიონზე მეტი მოქალაქეა ჩვენი თურქეთში. და ერთი სკოლა არის თურქეთში, ან ირანში არის ერთი ქართული სკოლა, რამდენად აცნებითი არ არის და რუსეთში, სადაც დღე და ღამე შეგვაჩვიეს, რომ არის ჩვენი მტერი, გაუზინებელი მტერი და იქ ჩვენ ხალხს ექცევიან რამდენ ბევრად უკეთესად ვიდრე მე ჩამოყვალი იმ ქვეყნებთან შედარებით. თქვენ თუ არ ვწდებით, ჩემო ბატონო? ურთიერთობა თავის დროზე ჩვენ დავკარგეთ, როცა დაიწყო ეროვნული მოძრაობა, ჩვენ რუსეთის სამართლით სულ სალანძღავსებას ვიზარდით. და იმან მიგვიყვანა იქამდე რომ დავგარგეთ აფხაზეთი და ოსეთი. გაბრაზებულმა რუსებმა რა თქმა უნდა მე ყოველას არ ვეხები, მაგრამ აირჩიეს ეს რაც გჭირს. და სწორი პოლიტიკით, გონივრული პოლიტიკით ჩვენ გჭირდება 24 საათიანი ფიქრი იმაზე, რომ აღდგეს ნორმალური ურთიერთობა და ყველაფერი მე მგონი არის შესაძლებელი. რუსეთი არ არის ისეთი ხისტი თუ დაელაპარაკები მეგობრულად და ნორმალურად და თუ ილანწები
როგორც სტადიონიდან თუ ქუჩიდან იძახიან პუტინის მისამართით, ამას თუ დაიწყეთ დღე და ამის სახით მუდმივად უარესი დაგვემართება და აფხაზეთი და ოსეთი თუ რუსეთმა წაგვართვა არაბებზე ნახევარ საქართველოს მალე სხვისი გახდება. აი ეს მისი ბრალი, ეს არის რუსეთის ბრალი თუ ჩვენების ბრალი, ჩვენი ქართველი პოლიტიკოსები. მადლობა. მათი დაკარგვა აი აფხაზეთის და ოსეთის ბევრწილად ჩვენების ბრალია. ცოტა აღველებულა კარგახანია თქვენთანაც აღისაუბრია. დიდი მადლობა, გაგვიხარდა რომ დაგვირეკეთ, საინტერესო იყო რასაც ამბობთ, აი რაც არაბიზაციას უკავშირდება, აქ ვინ არის პასუხისმგებელიო და ესეც დიდი პრობლემაა. ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ არაბული ქალაქების თემაზე, უცხოელი მიგრანტებით გადავსებულ თბილისზე და საქართველოს სხვა ქალაქებზე, მაგალითად ბათუმზე, სადაც ინდოელი, უბრალოდ თურქი უფრო მეტია თითქმის ვიდრე ადგილობრივი. ცუდი გზით მიდის ქვეყანა, ეს რეალობა, სამწუხარო რეალობა. მორიგი ზარია, გისმენთ? ალო, ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობათ. მოგესალმებით, დიახ. ჩვენი საზრით ტკინა გამოსვლელი გამომიდან და ეს რატო ველაპარაკობ? მე მგონი ჩვენი საზრით მე მგონი უნდა აველაპარაკოთ რუსეთთან პირველ რიგში უნდა ტერმინების დაბრუნებაზე ვესაუბროთ. ამის შემდეგ შეიძლება მე კიდევ პარალელურად ლაპარაკი. აი ეს არის ჩემი აზრი. დიახ. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. თქვენ ალბათ გახსოვთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ბრძოლა და მოქმედებები რიგი საკითხების გადასაჭრელად, როდესაც ისინი ჩადიოდნენ რუსეთში, პირველი საკითხი იყო ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ამ კუთხით ბევრი ნაბიჯი გადაიდგა. და გარკვეული შედეგებიც იყო მიღწეული. ესეც მინდა დავამატო ადამ არშანია, როდესაც საქართველოს პარლამენტის წევრი იყო და წინა წლებშიც მანამდეც რამდენჯერმე იყო პარლამენტის წევრი, სულ ამახვილებდა ყურადღებას და დღემდე ასეა სხვათა შორის, რომ უნდა იწყებოდეს დღე მთავრობისთვის, პარლამენტისთვის იმით, რომ აფხაზეთის ცხინვალის თემაზე იყოს საუბარი, გამოსავალზე მსჯელობდეს მთელი ქვეყანა და არა ისე, როგორც დღეს ვართ სამწუხაროდ. რომ თითქმის გამქრალია ეს თემები დღის წესრიგიდან. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე? ეს არის დღეს ჩვენი შეკითხვა, შეგახსენებთ ეს საკითხი მას შემდეგ გახდა აქტუალური კიდევ ერთხელ, რაც დღეს გავრცელდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის განცხადება აღნიშნულ თემაზე. მორიგი ზარია, გისმენთ? გამარჯობა. რუსეთის გარეშე არაფერი არ გამოვა. ჩვენ არაბები გადაგვარჩენს არის ამტერი. დაამატებთ რამეს? გასაგებია, მადლობა თქვენ ზარისთვის, ან გაითიშა, ან უბრალოდ დაასრულეთ თქვენი სათქმელი. შეგახსენებთ, რომ 2023 წელს რუსეთის ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც საქართველოსთან სავიზო რეჟიმი გაუქმდა. შემდეგ კი ეტაპობრივად დაიწყო ფრენების აღდგენა და რუსეთის ყველა დიდი ქალაქის მიმართულებით თბილისიდან, ქუთაისიდან და ბათუმიდან ხორციელდება საავიაციო მიმოსვლა. ამას მალევე მოჰყვა სოხუმთან ფრენების დაწყებაც. პირველი რეისი შესრულდა დაახლოებით 1 წლის წინ სოხუმი მოსკოვი. ზარია ეთერში, გისმენთ? გაითიშა სამწუხაროდ 557 88 55 88 ეს ჩვენი სტუდიის ნომერია. გისმენთ? გამარჯობა. მეორე შემოვიდით ქუჩაში. მოკლედ ბრძანეთ, ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ უნდა თქვათ, ბევრი ადამიანი რეკავს. კარგი, გათიშეთ. თან ტელევიზორის ხმა გაქვთ აწეული, თან ხარვეზებს ქმნით, თან მეორედ ძალიან გთხოვთ, ჩვენც გაგვიფრთხილდით, სხვა მაყურებლების დროსაც გაუფრთხილდით. ძალიან ბევრი საყვედური მოდის, რომ ვერ ვრეკავთ ეთერში. უამრავი ადამიანი გვეუბნება ამას. მუდმივად დაკავებულია ხაზი. ამიტომ მოკლედ ვისაუბროთ, ყველამ გთხოვთ, რომ სხვებმაც დარეკონ. ზარია, გამარჯობა.
ესა რაც შეეხება ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარის გაცემულ პასუხს, რომ ჯერ აღვადგინოთ ტერიტორიული მთლიანობა, კი მესმის, კარგი იქნება თუ ასე მოხდება, მაგრამ ეს რომ არ მოხდება, ხომ ვიცით წინასწარ და ჩვენ ტერიტორიული მთლიანობას წინასწარ არავინ არ აგვიდგეს და რუსეთი მსოფლიოს წინაშე იმას არ იტყვის, რომ მე დამოუკიდებლობა გამოუცხადი ამ ქვეყნებს და შემდეგ უკან წავიდე. ეს გამორიცხულია, მაგრამ აუცილებლად უნდა აღდგეს რუსეთთან დიპლომატიური კავშირი. არც ერთ ეროვნებას არ უნდა ის, რომ საქართველოსა და რუსეთს შორის აღდგეს დიპლომატიური კავშირი. ჩვენ კარგად გვახსოვდეს ერდოღანის განცხადება, ჩვენ გვაქვს ისეთი კუთხეები საქართველოში, სადაც ქართულ ენასაც ვერ გაიგონებ, ამისათვის ჩვენ ფსიზლად უნდა ვიყოთ, რომ სხვა ტერიტორიებზე არ დაგვეკარგოს. რა თქმა უნდა, იქ არის რუსეთის დიდი დანაშაულიც, მაგრამ საბჭოთა კავშირის დაშლის დღიდანვე მე მახსოვს დიდ რუსეთის დამპალი იმპერია. აქ საქართველოს მხარესაც შესაძლებელია რაღაც იყოს იქ უნიშნელო, ასე ვთქვათ, დარღვევები ჩვენი მხრიდანაც რუსეთიდანაც იყოს და არ არის გამორიცხული, რომ რაღაც ტერიტორიების დაბრუნებაში ჩვენამ ქვეყანამ შეიძლება შეგვიწყოს ხელი და რა თქმა უნდა ის თავის ინტერესებს ჩვენ გაგვაცხნობს, რა არის მისთვის საჭირო და რა არ არის მისთვის საჭირო. ვიძინოთ მაშინ ევროპაში, ამერიკაში და დაგვიბრუნებენ ამ ქვეყნებს, წავიდეთ არაბეთში და დაგვიბრუნებენ და თურქეთში. მადლობა დიდი. გასაგებია თქვენი შეხედულება. 5-5-7-88-95-88. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე, რაც დღეს კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური. თუ კი დაიწყება დიალოგი, რაზე უნდა იყოს პირველ რიგში საუბარი, სახელმწიფოების დონეზე დაწყებულ დიალოგს ვეხები მე და გვყავს თუ არა სათანადოდ მომზადებული დიპლომატები დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომლებსაც შეიძლება ვანდოთ ეს საქმე, რომ დიპლომატიის გზით ქვეყანას სარგებელი მოუტანონ მთელს მსოფლიოში. რუსეთშიც, ევროპაშიც, ამერიკაშიც, აზიაშიც თუ აფრიკაში გნებავთ. ზარია ეთერში, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. როდეს იყო რუსეთ თავის სიტყვა შეესრულებენ όπως. ალო. გისაუბრეთ, განაგრძეთ, გისმენთ. როდეს იყო რუსეთ თავის სიტყვა შეესრულებენ და მე თქვენ გეკითხებით, შეიძლება თუ არა რუსეთთან დალაპარაკება? გეკითხებით. თქვენ რას ფიქრობთ? თქვენ პირდაპირ თქვით, თქვენი სათქმელი, მე ნუ დამისვამთ შეკითხვა. თქმა უნდა, არ შეიძლება, როგორ შეიძლება რუსეთთან დალაპარაკეთ? სოფლიო ისტორიიდან გამომდინარე, აი დღეს რა ხდება უკრაინაშიც. ტერიტორიული მთლიანობის თემა როგორ უნდა გადაწყდეს? თქვენ რას ფიქრობთ, როგორც საქართველოს მოქალაქე? ევროპაში შევიდეთ და ევროპა იქნება ხიდი, რომ ევროპა დაგვეხმარება. ცივილიზებული სამყარო დაგვეხმარება. რუსეთთან დალაპარაკი არ შეიძლება. დიდი მადლობა. გასაგებია თქვენი მოსაზრება. 5-5-7-88-95-88 ეთერშია ინტერაქტივი. ერთადერთი ინტერაქტიული ტელევიზია საქართველოში ეს ობიექტივია, სადაც ყოველ დღე თითქმის ყველა გადაცემაში შეგიძლიათ დაკავშირება და თქვენი შეხედულების გამოთქმა, განსაკუთრებით ყოველ სამუშაო დღეს 4:30-ზეა ეს დრო გამოყოფილი სარებისთვის, სადაც ძალიან საინტერესო პოზიციებს ვისმენთ. სხვათა შორის აზრთა სხვადასხვაობაც არის და საინტერესო აზრებიც. ზარია, გისმენთ? გამარჯობა ილია. გამარჯობა. დათმალ ხილი გადაიხადა ხო ისე კრილოვის. დაელაპარაკე იმკა ჩადი, ან ხოს გეტყვის, ან არას გეტყვის, მაგრამ ვინ უნდა დაელაპარაკოს? ვინ არის მანდატ? ანიშა ჯერეკი კრიმინალური მთავრობა ხო შენა, ვინ უნდა ჩავიდეს და ვინ უნდა დაელაპარაკოს რუსეთს? გამაგები ერთი. კარგი შეკითხვაა, ხო, ვის უნდა ვანდოთ ეს თემა, როდესაც არ ვიცი მანდა. კი ბატონო, საგარეო საქმეთა სამინისტრო შევხედოთ, ახლა მე პიროვნულად მაკა ბოჭორიშვილს არაფერს არ ვერჩი, მაგრამ ვერ ვიხსენებ როგორც ჟურნალისტი და როგორც მოქალაქე მის მიღწევებს საგარეო ურთიერთობების დარგში. პირიქით უკუსვლას ვიხსენებ ყველა მიმართულებით. არაბების შემოყვანა, აზიური ქვეყნები, ღარიბი ქვეყნებისთვის საზღვრების გახსნას, რუსეთთან ნული შედეგი ურთიერთობების კუთხით და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კუთხით, ევროპასთან და ამერიკასთან დაძაბული ვითარება და deep state-ს ეძახიან ყველას, ვერაფერს კარგს ვერ ვიხსენებ, მაპატიეთ.
არ ვარ ჩასაფრებული და მტერი. პირიქით, ჩემი ქვეყნის პატრიოტი ვარ და გამიხარდებოდა თუ კარგს გააკეთებდნენ რამეს, ამას სიამოვნებით ვიტყოდი. საგარეო საქმეთა სამინისტროზე ვსაუბრობ ახლა გადაცემაში. შეგახსენებთ, რომ რუსულმა მხარემ დღეს გააკეთა ასეთი განცხადება, რომ ჩვენ საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზებისკენ სერიოზულად ვართ მიმართულიო. იმ პირობით თუ რუსეთის წინააღმდეგ თამაშებში ხურდაფულად არ გადაიქცევა საქართველო. რასაც ჩვენი მხრიდან მოხდა პასუხი, რა თქმა უნდა, ჩვენც ნორმალიზების მომხრე ვართ, ამის წინაპირობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარებაა. ობიექტივი გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. მე ვარ ზიადის დროინდელი ეროვნული მოძრაობის ყველა აქციის მონაწილე. დღეს უკვე გამახსენდა მერაბ კოსტავას სიტყვები. ხალხო, ხომ არ გონიათ 21 წელში წითელი არმია რომ შემოვიდა, ისე შემოვიდეს რუსეთიო. ეკონომიკურად თუ დაგაკაბალა რუსეთმა, ცხოვრებაში იმის კრანჭები და ვეღარ გამოხვალო. მივედით თუ არა ისომამდე. მე მაინტერესებს მიზანი და მიზეზი, რატო შემოიჭრა რუსეთი ჩვენთან. როგორც სოჩა და სანგილებში დაგვიბრუნეს, ისე დაგვიბრუნეს აფხაზეთს და ოსეთს. ისე დაგვიბრუნეს, როგორც შეიძლება რუსეთთან მოლაპარაკება წაიღოს აღიარება უკან და მე დაილაპარაკოთ. თორემ მეზობლურად, ვინ ეზობლოს და ვინ ეზობლებს ყველა ქვეყანასთან. რუსეთთან ომი რუსეთს სოფლიოში ერთადერთი ქვეყანა არის, რომელსაც ომის სპურია ყველა ქვეყანაში. როგორ შეიძლება რუსეთთან დალაპარაკება წინასწარ, როგორ? სული განაცდეს მერაბ კოსტავასი, მივედით იმზომამდე, ეკონომიკურად ხო არის შემომძვრალი. მადლობა. ჩემი პასუხი. გავიგეთ თქვენი სათქმელი, მადლობა ზარისთვის. სრულებით თავისუფალი ეთერია, ყველა მოსაზრებას დიდი ყურადღებით ვისმენთ, ასე რომ ჩემგან იფიქრებთ, რომ მან ოპონირებას გაგიწევთ, ან რამეში დაგეთანხმებით, ან არა. ყურადღებით გისმენთ და თქვენს აზრებს მე ვიღებ, რა თქმა უნდა. შესაძლოა განსხვავებული შეხედულება მქონდეს, მაგალითად, დიალოგის თემაზე, რომ ზუსტად მტერთან და მოწინააღმდეგესთან არის, პირადად ჩემი აზრით, საუბარი საჭირო. თქვენ თუ ასე არ ფიქრობთ, პატივს ვცემთ თქვენ შეხედულებას. მორიგი ზარია, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო ილია, ახლა ლაპარაკი ისმის ტელევიზორში რუსეთთან არ შეიძლება დალაპარაკო. დიახ. დალაპარაკების გარდა მე არის ომი. აბა ომი შეიძლება. თქვენ ხო გახსოვთ გიორგი გაბუნიას ლანძღვა? როგორ ლანძღავდა პუტინს, როგორ აგინა პირდაპირ ტელევიზორში. გახსოვთ? მახსოვს. ნაციონალები გამოდიოდნენ და ამბობდნენ, შენ რუსო. ახლაც ასეა პრინციპში. და გითხრას, რატო იძახი რუსოს? სულიერი ვარო? ოლაპარაკება აუცილებლად, არ შეიძლება სხვანაირად. როგორ არის? ახალარი დედამიწა რო შეხედა ამ რუსეთს, ვის რა დაუთმო? აი ბატონო ჩემო. გადათელა. ერთი შეკითხვა. ნაფტოპერას არის რა ქვეყანა იყო ის. გადათელა. ამერიკის პრეზიდენტმა სოფლიოში აღერა. ევროპას დაუჯერებს რუსეთი. აი ასეთი შეკითხვა მაქვს. ისევ მომიერად. არის ია რუსთაველი. ვერცხრელიდან ამიყვანს ენათკბილად მოუბარი. მადლობა თქვენს არისთვის, გასაგებია. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე? ეს ინტერაქტივი შეკითხვა დღევანდელ გადაცემაში 557 88 55 88. როგორ აფასებთ ქართულ დიპლომატიას? რა საკითხები უნდა იყოს დაყენებული პირველ რიგში თუ კი დიალოგი შედგება? ბევრი საკითხი არის ერთად თავმოყრილი დღევანდელი ინტერაქტივის თემაში. მორიგი ზარია, გამარჯობა, გისმენთ? ალო? გამარჯობა. მე ობიექტივში ვრეკავ, ბატონო. კი ბატონო, ეთერში ხართ და გისმენთ. დაიწყეთ. აი ახლა ლაპარაკია რუსეთის დამოკიდებულებაზე. და დაინტერესებთ ალბათ. დიახ. ბატონო, რუსეთი რომ არ ყოფილიყო, მაშინ, როდესაც რუსეთი დაარსდა და მიიღო ქრისტიანობა, დღეს საქართველო იქნებოდა. მე არაბეთს არ შეგაწუხებთ. როცა გარშემო ამდენი სხვადასხვა სარწმუნოების ხალხი, რომლებიც საზღვარგარეთ საუკუნეების მანძილზე. აი რუსეთს 480 წელს რომ მიიღო მუსულმანობა, დღეს იქნებოდა რუსეთი. მიპასუხეთ, თუ და თქვენ.
დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის ქალბატონო, მე არაფერზე არ გიპასუხებთ, ეს გადაცემა გეთმობათ თქვენი შეხედულებები მაინტერესებს მე და გისმენთ ყურადღებით. რიტორიკული შეკითხვა იყო და გავიგეთ რისი თქმაც გნებავდათ. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ამბობს, რომ რუსეთი საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზებისკენ სერიოზულად არის მიმართული. იმ პირობით, რომ რუსეთის წინააღმდეგ თამაშებში ხურდა ფული არ გახდებაო. აი ეს განცხადება დღეს მოვისმინეთ და ამიტომ გადავწყვიტეთ ინტერაქტივის სწორედ ამ საკითხზე ჩატარება დღეს. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ კი მიხაილ კალუგინს უპასუხა, რა თქმა უნდა, ჩვენც ნორმალიზების მომხრე ვართ, ამის წინაპირობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარებაა. რას ფიქრობთ ამ საკითხზე? გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა. რა თქმა უნდა, რუსეთთან მუშაობა საჭირო. ხო, მაგრამ მე ამ ხელისუფლებას რომ უყურებ, მას უნარი არა აქვს ამის გაკეთების რა. ახლა ზოგი რო რეკავს და ამბობს, რომ ევროპაში შევალ და ევროპა აი ევროპის იმედად უკრაინას დედაეტი რა. უკრაინას დედაეტი ხალხო რა ევროპა და რა ნატო. რუსეთთან საჭიროა ლაპარაკი, მუშაობა, არ ვიცი როგორ აუცილებლად საჭიროა ამის გაკეთება და მე თუ მკითხავთ არა რუსეთი უნდა გახდეს საქართველოსთვის ისე როგორც ამერიკა არის ისრაელისთვის რა. ჩვენი ფარი უნდა გახდეს რუსეთი. სხვა ყველაფერი სისულელე და დაპარია ხალხო, რამდენი წელი გავიდა, კიდე წემალზე ხართ ხო, ვერ გაიგეთ კიდე? მადლობა. მადლობა ზარისთვის, გასაგებია თქვენი პასუხი 557 88 55 88. ჩვენ მაუწყებლობთ ტელევიზიით მთელ საქართველოში, მათ შორის დროებით დაკარგულ ტერიტორიებზეც. მოკითხვა ყველას, ვინც ცხოვრობს სოხუმში, ცხინვალში, მთლიანად ამ რეგიონებში. და აგრეთვე მაუწყებლობთ რადიო სიხშირეზე FM 105 და 1 დედაქალაქში. მორიგი მაყურებელი თუ რადიომსმენელია ხაზზე, გისმენთ? გამარჯობა იდეა. გამარჯობა. მე ვარ ხოსური. კაცი. ყავს 8 შვილი. მე რასაც უყურებ, ჯარიც მოვიარე. რუსეთთანაც ხოლმე ოფიცრებთან ვიყავი როგორც ძმაკაცურად. აი ხა ვინების ლაპარაკობენ რუსები თურმე მტრები არიან რა. ესენი არიან მოწამლულები რა. ბოდის ვიხდი ამაზე. მოწამლულები არიან, ცოტა მე ღმერთმა შეუნდოს ამას. აუცილებელია რომ მთავრობა ჩავიდეს. მე დარწმუნებული ვარ, მთავრობის წევრები ვინც არიან არა, ის ქართული სისხლი ვისაც უდგათ, ის ღმერთისგან ქართული გრძნობა აუდგება ძმო და ქართული იმაზე ილისი დაეწყება და იბრძოლებენ ევროლებაზე. მე მგონი ბრძოლობენ ეგ ხალხი. გამიგი მაგრამ აი შეცდომა რაღაცა პოლიტიკა არის, გაიგე? რა უნდა არაბებს ახალ ხელსური ხალხი მეფეებს ერთგულად ემსახურებოდნენ და მეც ერთგულად სისხლი დაიღუება მაგათ რა უნდა ხარს უნდა ელაპარაკოს ვიღაცა დაუწყოს რაილაი ქართველ თავს ჩემთვის მნიშვნელობა არ იქნება შვილია თუ რა არის დედას უტირებენ ქართველები მეც გამკეთებელი ვარ მაგისა. მადლობა ზარისთვის, გასაგებია თქვენი შეხედულება. რას ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების საკითხზე? თუ კი დიალოგი დაიწყება, შედგება ეს საერთოდ სად უნდა გაიმართოს, იმიტომ რომ ნეიტრალურ ზონას ირჩევენ ხოლმე ასეთ შემთხვევაში, რა თემები უნდა იყოს წამოწეული, რაზეც გამახვილდება ყურადღება. ეს და სხვა საკითხებია დღევანდელი ჩვენი ინტერაქტივის თემა. შეგახსენებთ, რომ იმიტომ ვსაუბრობთ ამ საკითხზე, რომ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის განცხადება გავრცელდა დღეს, სადაც ის ამბობს, რომ რუსეთი სერიოზულად არის დაინტერესებული ურთიერთობების ნორმალიზებისკენ. სარია, გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? დაიწყეთ, ეთერში ხართ. ლაბარაკი რუსეთთან არის ზედმეტი. ვერნავითარ შემთხვევაში რუსეთთან ერთადერთი სანქცია არსებობდა რუსეთი თუ დამარცხებოდა უკრაინაში. თორემ არავითარი მოლაპარაკება რუსეთთან არ გავა.
ეს ისტორიულად ცნობილი ფაქტი არის და ვერაფერს უნდა უყუროთ მომავალს რა იქნება არავის არის ლაპარაკი არ გაჩნის არ თქვილი ეს ლაპარაკი ყველა თავის მოტყუება მეტი არაფერი აი ეგ ეს ლაპარაკი ისე ლაპარაკები ვის კონდელა იგი აგე ლაპარაკება ის ეუბნება ჩემი ეგრე და всё დამთავრდა არა არ შეგელაპარაკება გამორიცხულია რუსეთი თუ დაიჩნდება ან უკრაინაში თუ დამარცხება როგორ უნდა აღვადგინოთ ტერიტორიული მთლიანობა თქვენ რას ფიქრობთ მოკლედ რომ გვიპასუხოთ გამორიცხული არის ამის გარეშე რის გარეშე რუსეთის დამარცხების გარეშე დაშლის გარეშე საქართველოს დაბრუნება გამორიცხულია მე ყოველად იმათ მე უტოპიად მიმაჩნია დიდი მადლობა ზარისთვის რუსეთის დაშლა შედის საქართველოს ინტერესებში, ასე ფიქრობთ? არ ვიცი, ეს ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი საკითხია და მე მგონი არ შედის ეს საქართველოს ინტერესებში, იმიტომ რომ ჩვენ საზღვრებთან გვიჩნდება ბევრი ისეთი მეზობელი, კი, ძმობა გვაკავშირებს ბევრ მეზობელ რესპუბლიკასთან რუსეთში, მაგრამ მთლიანობაში უკონტროლო ვითარება წარმოიშვება ჩვენ საზღვრებთან, მე ამის ეჭვი მაქვს. არ ვიცი, ექსპერტებს მივანდოთ ეს საკითხი, მორიგი ზარია, გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? დაიწყეთ საუბარი, გისმენთ? რუსეთის გარეშე მიასე მგონია რომ არავის შემდგომში არ ვერ იარსებდეს ქართული ერი. რუსეთმა დაგვიხსნა მუსლიმანებისაგან ეხლა მუსლიმანური სამყარო გადაყალაბავს. თუ თქვენ თარველად არ წარმოვიდგინეთ კი არა არ აღვადგინეთ ურთიერთობა და მათში არ დავინახეთ რომ დაგვიცავს იმანკერ. დიახ, გავიგეთ თქვენი სათქმელი, მე მაინც ვფიქრობ რომ ჩვენი მთელი სულისკვეთება და მიზანი ის უნდა იყოს რომ თავად გავძლიერდეთ ისე რომ არავის არ სურდეს ვთქვათ საქართველოსთან მტრობა სამხედრო გზით. ისრაელის მაგალითი როგორია, ხო? დამოუკიდებლობასაც სუვერენიტეტსაც ინარჩუნებენ, მაგრამ თანამშრომლობენ მთელს მსოფლიოსთან, ყველასთან ნორმალური ურთიერთობა აქვთ, აი სამეზობლოში და არაბული სახელმწიფოების გამოკლებით, რა თქმა უნდა. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობათ. მოგესალმებით. აი ეს რუსეთზე რომ ის ლაპარაკი ახლა ეს ამიქი ხალხი რომ გამოდის და რომ ლაპარაკობენ. ეს მაგათი ლაპარაკი მე არ მომწონს ხალხს. იმიტომ რომ რუსეთთან ზაანაგად ვიყავით ადრე. და ეხლა რო აძაგებენ მასე არ არის რა. დაამატებთ რამეს? მადლობა დიდი ზარისთვის. ასეც ნუ ვიტყვით რომ ჩვენ სამართლიანი პრეტენზიები გვაქვს ვიმეორებ რუსეთთან სოხუმი და ცხინვალი პირველ რიგში. და ეს პრობლემა თუ გადაიჭრება და ჩვენ შევძლებთ დავიბრუნოთ აფხაზებიც, ოსებიც, ეს ხალხები პირველ რიგში და შემდეგ გამთლიანდეს ქვეყანა, ამის შემდეგ ნამდვილად არაფერი მიზეზი არ გვექნება იმის, რომ პრეტენზიები გამოვიჩინოთ რუსეთის წინააღმდეგ და აქ უკვე კეთილმეზობლური ურთიერთობები შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის მიღწევას, რომ ქვეყანა გამთლიანდეს, სჭირდება დიპლომატია, სჭირდება საუბარი და დიალოგი. ეს უკვე პირადი ჩემი შეხედულება მიუხედავად იმისა რომ აზრთა სხვადასხვაობა ისმის დღევანდელ ჩვენს გადაცემაში და ძალიან ბევრი საინტერესო აზრი მეც შევეცადე ჩემი მოსაზრება გამეზიარებინა ჩვენ ალბათ ერთი ან ორი ზარის მიღებას კიდევ შევძლებთ დრო გვეწურება და სწორედ ამიტომ ვამბობ ამას მორიგი მაყურებელია ხაზზე თუ რადიო მსმენელი დაიწყეთ გისმენთ ეთერში ხარ. კეთილი, არის მის ძალიან ცუდად უფრო სწორად თქვენ მომხრე ხართ ურთიერთობების აღდგენის და ნორმალიზების ამას ამბობთ. კეთილი დრო ამოგვეწურა დღევანდელ ინტერაქტივს ამით ვასრულებთ. ილია ჩაჩიბაია უძღვებოდი გადაცემას. წინ გელოდებათ ძალიან საინტერესო გადაცემა სპორტული მიმოხილვა თენგიზ პაჭკორიასთან ერთად შეგახსენებთ რომ ეს გადაცემა დააფუძნა ობიექტივის ეთერში ბატონმა ჯამლეთ ხუხაშვილმა და სამწუხაროდ მისი გარდაცვალების შემდეგ და საბედნიეროდ ნარჩუნდება ეს ეთერი და უძღვება მას თენგიზ პაჭკორია. ნახვამდის, ბედნიერად.